Daugari drumdvelse tavcilna ecis, daugari tavrdolem šigari harjus. Daugari sakartvelos estardecas, sakartvelos rierebas gaumarjus. Chagashvili Tamash Batumi Khamura Balachkore yaut Batumi Khamura Yasamide Malkhas Batumi Khamura Chagashvili Tengizi Batumi Khamura Oh Chagashvili Epkho Sirnagi Khamura Demetradze Ramazi Batumi Khamura Skitladze Mevludi Qualis rayon sopeli Shilda Kakha Kurtanese Tbilisi Khamura Şanlıca Roy'un kabul etti. Hamur. Ardından Cemal. Sokumi da dakhvites cheli samako shvili latoni shvili chartava latoni shvili titkos teltkivis debulobda tavis tavze masan chavida kutatel genateli mitropoliti სპექტან ერთად მას მიუღია თავის კაბინეტში და აუწევია ხელები მაღლა და უთქვამს ღმერთმაო მე დამსაჯოს და საქართველოს გადაარჩინოს და მოკლე ხანში იგი დახვრიტეს მაშატბეში თქმება ერთი ქართველიც რომ დაჭეს აფხაზეთი მაინ ჩვენი იქნება ჩემი სისხლი ჩვენ სანთქავ კოდორზვირთი სვირთებმა ერთი საფლავიც რომ დაჭეს აფხაზეთი მაინ ჩვენი იქნება დევრიც უსაფლაოდ დამჭა ზეზეურად იწნება ერთი ნეკნიც რომ გადარჩეს აფხაზეთი მაინ ჩვენი იქნება ჩვენ ქა
ნაცლოში ჯიშის ვარდა მედვედი ვოროთ კიდება სულს მოვიტყვალთ შევიკრები აფხაზეთი მაინც ჩვენ იქნება შინაურმად ბევრი ციცქნა წაგვიტი წაკლირცება კეისრისა კეისარსა აფხაზეთი მაინც ჩვენ იქნება თებზე გაქრა ნამოქერი ვარდის კვირტი შლება კაცნუ მოხრი ჩემოხალ აფხაზეთ მაინც ჩვენ იქნება კაცმე ეს მაგალითად ფიქრო როგორმე მოინახოს იცა რომელიც იქნება ნაკლები სისხლით გასავლელი აბმანული აჩირებნოი რას обманули весь наш народ, грузинский народ, обманули Грузию. Это разве порядочно? Это рагат, ещё დიდი შეფასებების საფუძვი. დიდი შეფასებები და ომია, ომში ყველაფერი ხდება, რადგან ჩემო ან ავტომატი გაიწრის, ხან ქვემეხი, ხან შილკა, ხან კიდევ სხვა რამ და ეს ასეთია ომი, ასეთია ომი. ამიტომ მე ძალიან დიდი თხოვნა მეკნებოდა ყველა ნევთქი ჩემო ჯუნდერო და ეს გავლილი დღისასთვის მადლობელი ვარ მაგრამ ეხლა ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო და ვინც ახავარ ამ შემადგენლობით უნდა გავაგზავნოთ ჩვენ ამ შენობის დაცვა ბოლომდე დიდი სიფრთხილე დიდი სიფრთხილე იმიტომ რომ ბევრი რამ მოსალოდნელია ჩვენ არ გამოვიწყავთ იმას რომ ყოველდღიურად შენობის თავზე ეს რაღაცა ნაჭერი აფრიალდება ეს არ იქნება მეგეუნები და ამის ცელობა იმიტომ რომ ყველაფერია დივერსიული ჯგუფები, ტერორისტული ჯგუფები, აი თქვენ დღეს თქვენთვის ფუტკარივი დიჯეკი ძემო და თქვენთან ერთად აკეთებდი დიდ საქმეს. მე ძალიან დიდი თხოვნა მექნება ამ შენობის დაცვა, ამ შენობის მოვლა, ეს არის სინდის ნამ პადნოჟიული მეორე დღე რაც მიმდინარე აქვს მოლაპარაკებას სოჩი, გუშინ თქვენ ბრძანდებოდით ამ მოლაპარაკებაზე. აი ალბათ ეს უკვე გვიანი არის და ახლობით 10 საათი ხდება. და რაიმე თუ გახდა თქვენ თვითონ დღევანდელი მოლაპარაკები. დღევანდელი მოლაპარაკების შედეგები არ ვიცი, ვიცი ერთი რამ რომ დღეს მოლაპარაკების მონაწილეებს გადასცეს რუსეთის მთავრობის გადაწყვეტილება სანქციებთან დაკავშირებით აფხაზეთის მხარის მიერ ცეცხლის განახლების გამო. სხვა შედეგები ჩემთვის ცნობილი არ არის. ვიცი რომ საუბარი ძალიან რთულად მიმდინარეობს, ძალიან მძიმედ მიმდინარეობს. ასევე მძიმე იყო საუბარი გუშინაც, რომელსაც მეცვესრებოდი. სამწუხაროა ის რომ ცეცხლის განახლება შეიძლება არ მომხდარიყო. ყველაფერი კეთდებოდა საამისოდ. ყველა პირობა იყო იმისათვის რომ ყველა საკითხი ცეცხლის განახლების გარეშე მოგვარებულიყო. მაგრამ ადგილი აქვს მოხანათობას შეთანხმების მზაკვრულად დარღვევას და შედეგად არის უზარმაზარი მსხვერპლი ნგრევები და ახალი ტრაგედიები რაც შეეხება სოხუმელების და სოხუმის დასაცავად ჩამოსული და დაძრული თელი საქართველოს განწყობილება ისეთია როგორც დღეს ბატონმა გიამ გამოხატა თქვენთან საუბარში. მე ამ განწყობილებას ვერაფერს დავამატებ. მთლიანად ვიზიარებ ამ განწყობილებას. მე ამ ძიმე ჟამს, ტრაგიკულ ჟამს ერთი რამ მამშვიდებს და გვამშვიდებს ჩვენ ყველას, რომ ყოველ წუთს იზრდება და იზრდება თელი საქართველოს თლიანობის განწყობილება, განწყობილება ერთიანობისაკენ. აი ეს ჩვენი ხალხი როგორც ერთ ყველანი შეუძლებელს გააკეთა. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ სოხუმის რაიონის, გულირიფშის, ოჩამჩირის, გალის რაიონების გვერდი მთელი საქართველო დადგება. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ აქ მთელი სამეგრელო ჩამოვა. მე დარწმუნებული ვარ იმაში, აქ მთელი საქართველო ჩამოვა და აფხაზეთი იქნება ერთიანი, საქართველო იქნება ერთიანი და განუყოფელი. ასეთი განწყობილებით ვარ მე ახლა და არა მხოლოდ მე. მე არ მახსოვს
შენ რომელიმე შემთხვევაზე ან დავალებაზე ვარ იგეთქვა. ყველაზე საბედისწორო იყო ის, როცა მე შემთხოვე აფხაზეთის გადასარჩენად ჩასულიყავი სოხუმში. მადლობელი ვარ მეც და მთელი ქართველი ხალხი იმისათვის, რომ შენ ქვეყნის სახელით მიიღეს დავალება. ერთი ამ არ შეასრულე ჩემი თხოვნიდან და ჩემი ბრძანებიდან. ეს იყო ჩვენი ბოლო საუბარი, როცა ალყაში ექცეოდა, ალყაში ხვდებოდა მთავრობის სახლი და მაშინ მეკითხარი: სასწრაფოდ გამოდით, სასწრაფოდ გამოდი, რაღაც ძალებიც გამოისროლეთ, მაგრამ შენ არ გამოდი იმ სახლიდან, მანავ სანამ ყველა თანამშრომელმა არ დატოვა მთავრობის სასახლე. არ გემშვიდობები, შენ მარად ცოცხალი იქნები საქართველოსთვის. ამ კაცის შეუდრეკლობა, უშიშრობა, ამტანობა, სიმამაცე სამშობლოსა და თავისი ქვეყნის სიყვარულმა. მისი სახელი ასანთის ხუთზე დავწერე: შარტავა. როგორი გმირები ყოლია საქართველოს. სოხუმის დაცემიდან რამდენიმე თვის შემდეგ გამოუგზავნა ეს წერილი უცნობმა ავტორმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს. წაუსმელობა არ შეიძლება. სჯობს ამ ომს შევეწიროთ და მომავალი თაობა გადავარჩინოთ. ჩვენი თაობა ისედაც ვალშია მათ წინაშე. ეს სიტყვები ჟიული შარტავამ 1993 წლის 18 ივლისს. 1993 წლის 28 აგვისტოს სოხუმთან ახლოს, სოფელ მაჭარაში, კამანის ბრძოლებში დაცემული 18 ქართველი მებრძოლის განსასვენებელი აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ჟიული შარტავამ სასულიერო პირს აკურთხებინა. უთანასწორო ბრძოლაში დაღუპულთა წინაშე მუხლი მოიყარა და შეფიცა: თუ ცოცხალი დარჩი, ამ არწივთა საფლავებს წმინდა ადგილად ვაქცევ, რომ მთელი საქართველო აქ მოდიოდესო. სამწუხაროდ მან სიტყვა ვერ შეასრულა, რადგან ერთი თვის შემდეგ, სოხუმის დაცემის მეორე დღეს, მანაც იმ არწივთა ხვედრი გაიზიარა. რაც ავარ ესა ვარ, ჩემი დადებითითა და უარყოფითით, ცოდვებითა და უცოდველობით, მერტ პოზიციაზე ვდგავარ, რაიმე კონკრეტული სარგებლობა მოუტანა ჩემს ხალხს. ეს სიტყვები ეკუთვნის კაცს, რომელმაც შიშით უკუქცეული ყველა ქართველი მეომრის სანაცვლოდ შესწირა თავი ქვეყანას, რომლის მიმართაც ნათქვამის სიტყვა გმირი ცხადად ასახავს მის რეალურ ცხოვრებასა და ღვაწლს ერის წინაშე. რადგან შეუძლებელია თავგან წირვისთვის მზადყოფნა უცბად ჩამოყალიბდეს, ამისთვის მთელი ცხოვრებაა საჭირო. ყოველ ჩვენთაგანში არის მინოტავრი, იცით, ეს მინოტავრი იბადება ადამიანის დაბადებასთან ერთად და იმაზე, თუ რამდენად შეძლებს ადამიანი მისი ფორმირების პროცესში მინოტავრის დათრგუნვას, არის დამოკიდებული როგორი ადამიანის მეუბნები თუ უზნეობა. სადაც არ უნდა ყოფილიყო და რაც არ უნდა ეკეთებინა, ყველაფერში მთელი არსებით იხარჯებოდა. იქნებოდა ეს ახალგაზრდული ქალაქის მშენებლობა, რუსთავის თავკაცობა, თუ სხვა საბჭოური დავალების ფარდის მიღმა არსებული ქვეყნისთვის სასარგებლო საქმე. მისთვის მთავარი სწორედ ეს საქმე იყო, რომელიც ტოტალიტარულ სახელმწიფოში, როგორც ერისკაც, ისე უნდა აღესრულებინა. ამისთვის იყო მოწოდებული. ასეთ ვითარებაში საბჭოური ცენზურის შეზღუდვის მიუხედავად, მეტი ასპარეზი იყო ხელოვანისთვის, მაგრამ არა პოლიტიკოსისთვის. ეს იყო კაცი, რომელსაც ჭირდებოდა არ შემცხვევ ამ სიტყვების გალაქტიონისავით, აი ფარი, როგორც გალაქტიონს ჰქონდა ლენინის ორდენი, იმით დადიოდა. ჟიული დადიოდა წითელი დროშით და აკეთებდა ქართულ საქმეს. თავისი უსაზღვრო სიყვარულისა და თავდადების წყალობით ყველაფერს ახერხებდა. ამიტომაც შეიყვარა ხალხმა. თვით გაღება და თავდადება იყო ის თვისებები, რომელმაც იგი სოხუმამდე მიიყვანა. 27 სექტემბერს, სოხუმის დაცემის დღეს, წმინდა გიორგის ხატი დაუსვენებია მაგიდაზე და ოთახში მყოფთათვის უთხოვია: ვისაც რწმენა გაქვთ, ილოცეთო. ალბათ ბევრმა არ იცის, რომ ეროვნული გმირის ნათლობის სახელი დავითი იყო. მასაც ქართველთა კეთილმსახური მეფე დავითის მსგავსად ჰქონია დიდმოწამის სასოება. ამიტომაც იყო უშიში, ვითარცა უხორცო და თავისი ცხოვრების წესის ნაყოფად ექცა საქართველოს.
გაროცოს სრულიად საქართველოს. ღმერთმა გაროცოს ქართველიერი, აფხაზიერი. მე 11 წელი ვიყავი აფხაზეთის ეპისკოპოსი და მიტროპოლიტი. და ვიცი, რამდენად კეთილი არიან აფხაზები. ჩვენ როგორც ვიყავით ძმები, ისე დავრჩებით ღვთის მადლით და ღვთის წყალობით. შენის დაუმავლები ამ რიგის რომ მოისმენენ ფიგრებენ ეს ამა ჩვენი უფრო ფილიშვილებისგან ალბათ დღეს ბაბუა ჩვენი აპრილი ყოფილა აპრილი ფიგრებს ეს ამ სიმღერებში რომელიც პრიმიტიული მოგეჩვენება ჩემი ომში ამაში ჩვენი კოლორიტია ეს ის არის რომელიც ჩვენ გავ ყოვილების ქვეყანა რომ მიშე მოიარე რომ მისხარი მოვალო ჭირიმენ